Ebulis Olkshi, 37-ve saarchevno ubani, sagamos 20 saatse daikhura. Xmebis datulis protsedura titkmis qvela ubanze xmauris garashe da tsesebis sruli datsvi chatarda. Adgilobrivi tvitmartvelobis archevnebis protsesma Ebulis munitsipalitetshi 7 vitalebashi chaiara. Amomrchevelta aktivoba mubnebze 12 saatidan imada. 513 მომწეული მოყავს. მოვიდა 257. ექსცესების გარეშე ჩაიარა არჩევნა, ყველაფერი ნორმალურად არის ემზადებით პროცედურების გასაგრძელებლად. ტყიბულის ოლქში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ამომრჩეველთა საშუალო აქტივობა დაფიქსირდა. საარჩევნო სიებში სულ 23.184 მოქალაქე იყო დაფიქსირებული, საიდანაც არჩევნებზე საკუთარი პოზიცია 11.852 ადამიანმა დააფიქსირა.